მარიხუანის მოხმარების რეგლამენტირების საკითხზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ პროექტზე სასულიერო პირების მონაწილეობით იმსჯელა დღეს იურიდიულმა კომიტეტმა. კომიტეტმა მარიხუანის მოხმარებაზე მომზადებული ცვლილებები მოიწონა და პროექტს მხარი დაუჭირა. საკუთარი ინიციატივები აქვთ სამღვდელოების წარმომადგენლებს, ისინი ეწინააღმდეგებიან და აკრიტიკებენ როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, ისე კანაფის მოხმარებასთან თუ კულტივაცია წარმოებასთან დაკავშირებით მომზადებულ ცვლილებებს. ამ პროექტით ეს არის ცალკე ინიციირებული მომზადების პროცესის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ჩავხედე, გავოგნდი სხვადასხვა სახელმწიფოში ვცხოვრობ ჩვენ და ის ადამიანები. ჩაიწეროს რამდენიმე გნებავთ კონსტიტუციაში, გნებავთ მის ქვემდებარე აქტებში, რომ საქართველოში არც ერთი სახის ნარკოტიკული საშუალება არ არის დეკრიმინალიზებული და ლეგალიზებული. და ასევე თავისუფალი განვითარების განმარტებას უნდა ჩამოშორდეს თვითგანადგურების და დეგრადაციის შინაარსი. უნდა იყოს მკაცრი კანონმდებლობა ამასთან დაკავშირებით, ოღონდ ერთი პოზიცია გვაქვს ჩვენ. არ უნდა მიდიოდეს ნარკომოხმარებელი ციხეში. არამედ მას სჭირდება მკურნალობა, როგორც ავადმყოფ ადამიანს, ამისათვის უნდა არსებობდეს ჯანსაღი ცხოვრების ალტერნატიული საშუალებები და უნდა არსებობდეს გამაჯანსაღებელი ცენტრები. სახელმწიფოს აქვს კონცეფცია და ხედვა, როგორ უნდა მოვახერხოთ ის, რომ გარკვეული ძალების მობილიზებით ასეთი ტიპის სამკურნალო შესაძლებლობები უფრო მეტი გაჩნდეს. ეს არის შემდეგი ნაბიჯი. ასაკთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ პრობლემა არის რატომ არა 25 წელი და რატომ 21 წელი? თითოეული ნორმა, რომელიც ამ კანონში ჩავწერეთ, მიზანი არის ის, რომ არ შემოგთავაზოთ ისეთი ფორმულირება, რომლის კონსტიტუციურობის საკითხი ხვალ ისევ დადგება დღის წესრიგში. 21 წლამდე ასაკის პირები განვითარების დონის მიხედვით მიიჩნევიან პირებად, რომელთა მიმართაც ცოტა მეტად შეიძლება სახელმწიფო გარკვეულ საკითხებში ჩაერიოს, ზემოთ იმის იქით ვერ წავალთ, იმიტომ რომ ხვალაც დადგება ამისი კონსტიტუციურობის საკითხი. თუ ეს ჩვენთან არის აკრძალული ამის მოყვანა, შეძენვა, შენახვა, მაშინ საიდან შემოვა ეს ნივთიერება და ეს ხელს შეუწყობს შავი ბაზრის გაძლიერებას. ფიქრობ, რომ დიახ, გადაწყვეტილებამ გააჩინა გარკვეულწილად მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხი დარეგულირებულია უკონტროლო შეძენა შენახვის და მოპოვების შესაძლებლობა, თუმცა პრაქტიკაში ჩვენი ფუნქცია მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ესეთი შემთხვევები მინიმუმამდე დავიყვანოთ და თუ დამატებითი რეგულაციების შემოღება გახდა საჭირო საკანონმდებლო დონეზე, ამაზეც ასე ვთქვათ, გარკვეული ნაბიჯები გადავდგათ. ამას პარლამენტი და პოლიტიკური ელიტა, რომელიც აქ ბრძანდება უმრავლესობაში ვერ გაუქმებს. ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ საზოგადოებამ, ჩვენი ინიციატივით. ეს ამას გზები ერთადერთი გზა დარჩა, ხო ჯონდი, ეს არის რეფერენდუმი. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს ინიციატივა ჩვენ ყველას უკმარისობის უზნებას გვიტოვებს და სხვანაირად ვერ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არის ანტისახელმწიფოებრივი, არასწორი და ფაქტობრივად ინსტიტუციონალურ დარტყმას აყენებს ქვეყნის სახელმწიფოების შტოების ფუნქციონირებას. მინდა გითხრათ, რომ ვარ ეკლესიის მრევლი და მეყვარს უფალი ჩემი ძალიან. და რეალურად, რაზეც ახლა ჩვენ ვსჯელობთ, მე ამ გადაწყვეტილების დროს, კონკრეტულად ამ კანონის მიღების დროს, მე სინდისი არ მქეჯნის, პირიქით ვალდებულება გამაჩნია, ამაზე ვიმსჯელოთ და გადაწყვეტილება მივიღოთ. ურავის ნუ ექნება იმის ილუზია, რომ სახელმწიფო ამას კონტროლს არ აპირებს, მკაცრ კონტროლს აპირიქით, ჩვენ ვამკაცრებთ კონტროლს ამ მიმართულებით. უბრალოდ ჩვენ ვამბობთ იმას, ჩვენ სახლში ვერავის ვერ შეუცვიდებით და მათ პირად სივრცეში ვინას აკეთებს ამას ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ. თუმცა იმის მიღმა რაც ხდება და რაც საზოგადოების ინტერესებში, ამას სჭირდება რეგულირება. საკომიტეტო მოსმენების შემდეგ მარიხუანის მოხმარების რეგლამენტირებასთან დაკავშირებით მომზადებული კანონის პროექტი უკვე პარლამენტის პლენარულ სესიაზე გადის. სალომე ქოქიაშვილი გვერდება ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში დეტალებით. სალომე, გისმენთ. ახლა უკვე სტუმართა დარბაზში მსჯელობენ კანონმდებლები ამ კანონპროექტის დეტალებზე და იმ რეგულაციებზე, რომელიც არის შემოთავაზებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. აქ იგულისხმება ის, რომ 21 წლამდე პირებს არ აქვთ უფლება მოიხმარონ მარიხუანას მოხმარება არის დაშვებული მხოლოდ და მხოლოდ პირად სივრცეში. გარდა ამისა, რიგი პროფესიების წარმომადგენლებს არ ექნებათ მისი მოხმარების უფლება და იგივე საჭესთან მარიხუანას მოხმარებისთვის გაწესებული იქნება სისხლის სამართლის სასჯელი. ეს
არის მოკლედ იმ რეგულაციების შესახებ, რომელთა თაობაზეც დღეს უკვე იმსჯელეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე, სასულიერო პირებმა საკანონმდებლო ორგანო უკვე დატოვეს, ისინი ახლა სხდომას აღარ ესწრებიან, თუმცა მანამ სანამ ისინი წავიდოდნენ პარლამენტის შენობიდან, ჩვენთან საუბრისას აღნიშნეს, რომ გასაგები არის ის პოზიცია, რომელიც ამ ეტაპზე აქვს პარლამენტს, ანუ ის, რომ ეს საკანონმდებლო ვაკუუმი უნდა ამოივსოს, თუმცა განხილვების შემდგომაც სასულიერო პირები საუბრობენ იმის აუცილებლობაზე, რომ კონსტიტუციაში შევიდეს შესაბამისი ცვლილება, რომელიც ნებისმიერ დროს უკვე ნებისმიერი ნარკოტიკული საშუალების ლეგალიზებას ან კულტივაციას არ დაუშვებს. ჩვენ სასულიერო პირები მრევლი საზოგადოება, ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოება, ცალსახად ვფიქრობთ ასე და ვამბობთ კიდევაც ამის შესახებ, რომ უნდა შევიდეს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილებაში, მე-16 მუხტთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებაში, რომელიც ამბობს ადამიანის უფლების შესახებ, თავისუფალი განვითარების შესახებ, ცვლილება და უნდა მოხდეს დაზუსტება ამ კანონის, რომ ნარკოტიკული საშუალება არავითარ შემთხვევაში, არანაირი ნარკოტიკული საშუალება არ არის ადამიანის თავისუფალი განვითარების უფლება. ძალიან მძიმე მდგომარეობა შეიქმნა. ამიტომ ამ ეტაპზე სასწრაფო ზომები მისაღები არის აუცილებლად, თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საკონსტიტუციო ცვლილების შეტანას მოახერხებს მოსახლეობა, რაც შემდგომში გამორიცხავს, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ შესძლოს იმდაგვარი განმარტება ადამიანის თავისუფლებისა, თავისუფალი განვითარებისა, რომელიც გულისხმობს ნარკოტიკებით მის დაზიანებას. ახლა უკვე საკანონმდებლო ორგანომ უნდა მიიღოს ამ რეგულაციების თაობაზე გადაწყვეტილება, იურიდიული კომიტეტის მხარდაჭერა ამ კანონ პროექტს უკვე აქვს, სავარაუდოდ ექნება ასრული უმრავლესობა, უბრალოდ უმრავლესობის წევრთა მხარდაჭერაც, რომლებიც ჯერ კიდევ კომიტეტის ხდომაზე ამბობდნენ, რომ შეიძლება ყველა მათგანს არ მოსწონს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, თუმცა საკანონმდებლო ვაკუუმი მათი აზრით და თვალთახედვით არის აუცილებლად შესავსები, რაც შეეხება ოპოზიციის წარმომადგენლებს, მათ მთელი რიგი შენიშვნები აქვთ ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, მაგალითად ევროპული საქართველოს წარმომადგენელთათვის გაურკვეველია, როგორ შეიძლება მოხდეს დაშვება პირად სივრცეში მარიხუანას მოხმარებისა, იმ შემთხვევაში თუ კი ამავე მომხმარებელს არ ექნება შეძენის საშუალება, ან ისჯება უფრო მკაცრად ადამიანი, რომელიც ყიდის ასეთ ნივთიერებას, ანუ ისინი ლაპარაკობენ შეუსაბამობებზე კანონ პროექტში და აქვთ მთელი რიგი სხვა შენიშვნების კიდევ. გვაქვს არაერთი შენიშვნა, რომელიც არის წარმოდგენილი პროექტში, თვითონ გაურკვეველია ხელისუფლების ზოგადი პოლიტიკა, რომელიც ერთის მხრივ დაასჯერა და აცხადებს მცენარე კანაფის მოყვანას და ჩვეულებრივ მოქალაქეებს ჯის კანონის სრული სიმკაცრით ამქმედებისთვის და მეორეს მხრივ აპირეს კანაფის პლანტაციების გაშენებას. ეს ერთმანეთთან ეს ორი მიდგომა არის შეუთავსებელი, მაგრამ კლასიკურად დამახასიათებელი ქართული ოცნებისთვის, რომლებიც ამ მიმართულებითაც არიან არათანმიმდევრული. მხოლოდ ეს კანონი, რა თქმა უნდა, არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნათ ინფრასტრუქტურა, რომელიც ერთის მხრივ დაიცავს ჩვენი მოქალაქეების საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ დადგენილ უფლებებს და მეორეს მხრივ თავიდან ავიცილებთ იმ საფრთხეს, რომ ქვეყანაში ჩვენ რეალურად შევქმნათ პრობლემა, რაც შეეხება გაზრდას მარიხუანის მოხმარების და სხვა გამომდინარე საფრთხებს. ამიტომ მხოლოდ ამ კანონ პროექტით მე არ ვფიქრობ, რომ ეს საკითხი დარეგულირდება, ბევრად უფრო მეტი საკითხი გვექნება ჩვენ სამსჯელო მომავალ თვეებში. არის ახალი რეგულაციები, რომელიც მათ შორის ამკაცრებს სისხლის სამართლის კუთხით პასუხისმგებლობას, ამაზე შევთანხმებული ყავთ და შევთანხმდით, რომ ეს ცვლილებები საჭიროა. ამის გარდა სხვა საკითხების დადგა დღეს კომიტეტზე და სწორედ ამიტომაც დასკვნაში აისახა ჩანაწერი, რომ ის მოსაზრებები, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, ტოვებს წუხილს და ტოვებს ძალიან კრიტიკულ მოსაზრებებს. და არის იდეა და მოსაზრება შემოსულია მათ შორის საკანონმდებლო წინადადებაც და ძალიან ბევრი ამომრჩევლის ხელმოწერით მზადდება ცვლილებები, რომელიც ეხება ნორმის განმარტებას განსხვავებული ფორმით. როგორც გითხარით, ამ თემაზე მსჯელობენ ამ წუთებში დეპუტატები, უკვე მოგვიანებით უნდა გაიმართოს კენჭისყრა, რთულია როგორი შედეგით დასრულდება კენჭისყრა, თუმცა საპარლამენტო უმრავლესობას აქვს სრულიად საკმარისი ხმები იმისათვის, რომ მიიღოს ეს კანონ პროექტი, მიუხედავად იმისა, რომ თავად მართულ გუნდშიც არ არსებობს კონსენსუსი ამ თემაზე და გასული რამოდენიმე დღის განმავლობაში, მაგალითად, საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალი კონსერვატორები ამბობდნენ იმას, რომ ისინი მსგავს რეგულაციებს არ ემხრობიან.
მადლობა სალომე, ქუთაისიდან პარლამენტის შენობიდან სალომე ქოქიაშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში.